ინტენსიური თოვისა და ლიპყინულის გამო გზებზე გადაადგილება გართულდა და შეიზღუდა ვაზიანი გომბორი თელავის გზაზე მოძრაობის სპეციალური რეჟიმი ამოქმედდა ავტოტრანსპორტის მოძრაობა შეიზღუდა ახალციხე ნინოწმინდის საავტომობილო გზაზეც გუდაურიკობის მონაკვეთზე კი ტრაილერების მოძრაობა აიკრძალა საქართველოში ნალექიანი ამინდი 19 იანვრამდე შენარჩუნდება 18 იანვარს დღის ბოლოდან 20 იანვრის დილამდე საქართველოს ტერიტორიაზე შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შედარებით ცივი და ნოტიო ჰაერის მასების გავრცელების გამო მოსალოდნელია წვიმა და ქარი თაში და მაღალმთაში თოვლი მაღალმთიან ზონაში ქარბუქი ზღვაზე კი 4-6 ბალიანი შტორმი სინოპტიკოსების ვარაუდით ჰაერის ტემპერატურა 20 იანვრიდან მოიმატებს